ვაშავდი რომ ორი დღეა ხაროზით გავდივართ. დავით კიზირიასთან ერთად ვაგრძელებ, მაგრამ სანამ გაწყდა ეთერი, შემდეგ ვიკენზე ეგრე აღარ იქნება. სანამ გაწყდა ეთერი, გვანცა მაჩუკა მოკლედ გულშემატკივარმა ნებითი ალგორითმის, რომელიც თქვენ შეგიძლიათ მოხვიდეთ ჰოლოზეუმში და თქვენი კვალიტატოთ. ესეც საინტერესო ლამაზი კარტი ვებხის თავზე, მისი გაკეთება ბანკო. ლამაზია რა. ძალიან მაგარია. ხო. შეიძლება ეხლა ამ ფოკუსი უნდა შემეძლოს რა. უკანა ის ინდრეს ესეთი სტატისტიკის ის ნახე, ხო იცი, ფაქტორიალი როა რა მათემატიკურად, ანუ 3 კარტი 9 ვარიანტია, როგორ შემიძლია დავდოთ 4. Ну, კარტები რომ გაშალოთ 3 ცალი 9 კომბინაცია, ისე 14 25 5-ზე და ესე 36 კარტიანი ბანკოს ვარიანტები რამდენიერადაც შეიძლება დაალაგო. თუ ყოველ წამში ერთხელ თითო დალაგებას გაკეთებ, ну ზუსტად არავის, რომ 128 ან 13 რაღაც ეგეთი წელი დაგჭირდება. და 56 კარტიან ბანკოს თუ დაალაგებ, ყველა ვარიანტს სალსალკე წამში ერთხელ თუ დადებ თითო ვარიანტს, დიდი აფეთქებიდან დღემდე იქნები 30%-ზე გასული. წარმოიდგინე, რა სიგიჟეა. მოკლედ დიდი ციფრების ის რა სიგიჟე. მოკლედ გავაგზელოთ იმ იქ ვიყავით რომ რაღაც იცი რა შემოვიდი რომ აქედან კიდე ეს არის იგივე ბილიკის თითქოს აი პლაგინი კეთდება რომელი პლაგინიც ცდილობს რომ დემონსტრირება მოახდინოს რომ ნახე ერთი წამით ის სკეპტიციზმი რომ ხალხი მზად არ არის, ხალხს არ შეუძლია თავისი ნება არ ჭირდება, რომ პრაქტიკული არ არის, რომ კორუფცია ამითი ნაკლებია, რომ რეგიონს ესე უფრო ადგება და უამრავი რამ შეიძლება დაიტესტოს. ან ნუ როგორც ვთქვით, შეიძლება რაღაცა ხარვეზი მოხდეს და გამოჩნდეს შემდგომში როგორ უკეთესად იქნება და მე ძალიან დამაინტერესა კითხე კიდევაც თუ შევძლებ იქ ჩავიდოდი და ამ ხალხს გავიცნობდი, აი ვინ აირჩიეს, როგორ აირჩიეს, გადავიღე, არა სიუჟეტი არ გამიკეთებია და გავაკეთებდი დამაინტერესა. დიდი სიამოვნებით, ძალიან საინტერესო. თუ მიიღებთ იქ და უმეს ძალიან დამაინტერესა, იმიტომ რომ პრაქტიკულად თუ სახელი არ აგაქვთ რაღაცა ნებითი ალგორითმია რა პრაქტიკულად, იმიტომ რომ აზრი ისეთ რა სუ წინა საუბრებზე, აი ეხა კითხებზე გადავალ, რაც მაინტერესებს ყველაზე მეტად იმას. მაგრამ წინა საუბრებში აი სუ ეუბნეოდი ხოლმე რომ აი ჩემი სპეციალურად ვიტყოდი ესე რომ ჩემი ალგორითმი, ნებითი ალგორითმი, მე გადავიდე, ჩემი კი არ არის. არამედ სიჩემოება გამოშლილი აქვს, იმიტომ რომ ის რაღაც ბუნებრივი საწყისი ბაზაა, რომ მოდი ჩვენი ნება იყოს რა და აი ის რაც ახლა კეთდება სიტყვაზე, ის კონკრეტული ერთი ვერსია, კონკრეტული ადამიანების ჯგუფის მიღწევა იქნება, თუ კი ის ფორმულა წარმატებულად შესთავაზებს მე ხალხს როგორც ნებით ალგორითმს, რომელიც არავისი არ არის, არამედ ხალხის არის, როდესაც მე სიტყვაზე დავით კიზირია და ის გუნდი წარმატებულ ფორმულას დაუდებს ადამიანებს და ეტყვის რომ ნები იქ რასაც ვაკეთებ რეალოდ არის 1000-ჯერ ნაცადი. უბრალოდ შვეიცარიის კონსტიტუციაში რაც არის, შვეიცარიაში რაც ხდება ის გოგ გასახული. ზუსტად. თითქმის კი, ну, აი ძალიან სპეციფიკო, ძალიან ნიუანსური სპეციფიკების გარეშე. არსობრივად ზუსტად იგივეა. ის მაგრამ არაფერი მათ ველოსიპედი მოსაგონი არ არის. აი იცი ჩვენ ლოგოზე და აი ნახე ჩვენი ლოგო არის, ეგრე პოდკასტების ლოგო, თუ შეგიმჩნევი არის რა არის, რომ სამკუთხედია და წრე რა. ხო და რაღაცა მინდა ახსნა, რატო რა ალეგორია არის თუ მეტაფორა ჩემთვის მაგაში, რომ ეხა სამკუთხედი არის ერთგვარად ყველაზე დაბალ რეზოლუციანი წრე.
რაგაგებით 4 კუთხედი როგორ ყოფილიყო ან ტოლფერდა კვადრატი მოდიში 5 კუთხედი ან ტოლფერდა თუ იქნებოდა რამდენადაც უფრო მეტი კუთხედი იქნებოდა როცა კუთხეების რაოდენობა მინისტრაფის უსასრულობისკენ მივდივართ წრეზე მაგრამ წრე და ეს მისწრაფება მაინც ორი სხვადასხვა რამე ანუ წრე რაღაც ფიზიკური მოვლენაც კი არ არის ანუ იდეალია იმისა, რისკენაც სამკუთხედი შეიძლება მიისწრაფოდეს რა და მაგრამ ორივე ეტევ აგერ ფურცელზე არის დახატული და რაღაცა რანაირ რას ვიძახი იცი? აი სიტყვაზე ჩემთვის ხოლმე როდესაც შვეიცარიის ან რამე უკვე კონკრეტული მექანიზმები არის ხოლმე აი სამკუთხედი, ოთხკუთხედი, ხუთკუთხედი იმისა, რომ იყოს ნება ჩვენი რა, ანუ იდეალში წრეში რა ჩვენ გვინდა რომ ნება იყოს რა ჩვენს ხელში იყოს და ნუ ის მე ჩვენს ხელში ნება ვისაც მივანდოთ იქ არის მაგრამ მაინც ხოლმე აი რატომაც ვიძახი რომ არ ვიცი რომელი გზა ჯობია რა არა არ შეიძლება რომ ვადარებდეთ რომელი გზა ჯობია ორივე გზა ორივე გასავლელია რა უბრალოდ მე ძალიან ვიდეალისტურობ დავით, როდესაც ვცდილობ რომ ეგეთი რამე ვთქვა, რომ მოდი ჯერ ერთი ხელის მოსმით, ასე ვთქვა, გავიგოთ რომ მოდი ნება მოვიპოვოთ რა, მიხვდი? აი დავიშვათ, მოვიპოვოთ ნებითი ალგორითმის ალგორითმით, მოვიპოვოთ ძალასავით რა, რომელსაც ეგრევე მანიფესტაციას კი არ გაუკეთებთ და მერიას კი არ დავშლით, არამედ უკვე არსებულს ზემოდან გადაედება რა და აქ მიღებული გადაწყვეტილება როცა საჭირო იქნება ის გადაწყვეტილება მე გადაედება და გაუქმებს ზედმეტებს იმიტომ რომ ეგრევე ანუ დაჭirdება შეიძლება ეგეთი ნაბიჯი მოკლედ ჯერ პირველ რიგში ეს ნება გახდეს ჩვენი რომ მასეთ ექსპერიმენტებში ერთ რეგიონში კი არ ხარჯოთ დრო მე დარწმუნებული ვარ რომ დავითს ქონოდა სიტყვას ნებითი ალგორითმი რო არსებულიყო დავით კიზირია ითხოვდა რომ ხახო მე მაქვს პროექტი ოღონდ ამ პროექტს არის 10 ვარიანტი ეხლა ეს 10 ვარიანტი მე მინდა ერთ ჩალენჯი ხეში ამ ვარიანტს დავტესტავთ აი ამის მოდიფიკაციას ხო ისი A&B ტესტინგია და მე იმათ შორის საუკეთესოს 2 წლის ეგეთ პროექტს წარადგენდა რა და ხალხი დავაი დაფინანსებდა კიდევაც და მხარსაც დაუჭერდა. ვიდრე დავითას ეხლა უწევს წვალება, აი შემთხვევით იქ გამოიმარჯვა, ეს უკვე კარგია, რომ ესეც შესაძლებელი, მაგრამ მე ვიდეალისტურობ, რომ შესაძლებელია პირდაპირ ამის მიღწევა და მერე უკვე პროექტებად დაშლა რა. არ ვიცი, სხვა სიტუაციაზე დამოკიდებული. ეხლანდელ სიტუაციაში ზოგადად ნებისმიერ, აი ნახე, ანუ როგორც ახლა ეს გაქვთ, როგორ ჩავარდა თესლი და ამოვარდა, ხო? ანუ არსებობს რაღაცა პირობები, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს, მაგრამ ამ პირობებს როგორ შექმნი, ეს დამოკიდებულია ვინქმნის, სათქმნის და რა გარემოებები. ამდენად შენ გაქვს რაღაცა ცოდნა, ექსპერტიზა, საერთოდ ყოველთვის ახლა ჩემზე კარგად მიიხსნება ნებისმიერ პროექტი რო აიღო, ნებისმიერ შენთვის ცნობილ ინდუსტრიაში, ხო? შენ გაქვს რაღაცა ექსპერტიზა, რომელსაც იყენებ კონკრეტულ შემთხვევაში. კონკრეტული გზით და ის ყოველთვის სხვა არის ვიდრე წინა იყო. იმიტომ რომ გარემოება იცვლება და დაახლოებით ესაა ჩვენ რაც უნდა გავაკეთოთ, ანუ რაღაცებს გეგმავთ და როცა უცბად გაიხსნება ხოლმე შესაძლებლობის ფანჯარა, იქ უნდა შეხტე. შეაგდო. ხო, ანუ როგორც მინიმუმ შენ პასუხს ისეთად აღვიქო, რა ვიცი რა რო იცი შენ ნებითი ალგორითმი და მაგაზე არ ხარჯავთ ახლა დროს და მოკლედ მივდივართ. მაკითხო და ვიცი რა რო იცი შენ ისე ანუ შენ არ მეუბნები რომ შეიძლება უცებ იყოს ფანჯარა, როდესაც ესე გამოვიდა არა ისე და შეიძლება კიდე პირიქით იყოს და ამიტომაც ეს ორივე სასარგებლო შრომა, რომელსაც იმედია ბოლოს წრემდე მივყევართ და არა ბევრ კუთხედამდე მხოლოდ. რა მაგარია. ანუ მე არ ვიცოდი შენი ეს პროგრესი. ანუ ვასილი მეუბნეოდა რომ და მე ვერ აღვიქვამდი რომ მართლა სერიოზულად ხარ ნიუსების დონეზე. რატო არ არის ეს ესე ძალიან ცნობილი? მიზას მიმართულად ვერაზოს მეინსტრიმ იმაში ვერ მოხვდით. რატო? არ ვიცი, ვერ ხვდები. მე მგონია რომ ეს ქოჩნობიერად ეს
სიახლე. არც პარტიას, არც პარტიას, არც პოზიციას და არც ოპოზიციას ეს იდეა არ აქვს. ესე რომ ლებიტი ალგორითმი აწყობს მარტო ხალხს. კი, ხო, აი არის თან როგორი რაღაცა, ცოტა ეს მე მგონია კოჩნობიერია, მაგრამ საკმაოდ მტკიცე. ხო, იმიტომ რომ ვერაფრით ვერ გადავლახეთ საინფორმაციო ბარიერი. ერთადერთი წყარო იყო ბროთ Facebook-ი და ახლა რუსეთში არ ვართ რომ Facebook-ი აღგზავნოთ. Ну данчени фактурат იყო სული დუმილი მედიის მხრიდანაც კი მე აღარ ვლაპარაკო პოლიტიკური ძალებისგან და მაგრამ სწორედ ეს ძალიან კარგი იყო გამოჩნდა რომ პრინციპში შესაძლებელია რაღაცები გაჩნდეს ჩვენ რასაც ხედავთ იგივე თუნდაც აი ანტი საოკუპაციო მოძრაობის მაგალითებშიც ხო ახლა უკრაინა ვთქვით ახლა საქართველოსიც აღმოჩნდა რომ იქ გურიაში თვითორგანიზაცია გაკეთდა და წინააღმდეგობა გაწიეს ქობულეთში მოახდინეს თვითორგანიზაცია ეს არის ესე შეიძლება არა ეხა რა იყო ამ ანტიფოს ანტიფოს რომ გაუწიეს გურიაში და ბავშვი ქობულეთის მაგალითები მარნეულში და ქვემო ქართლში ანუ რეალურად თბილისი თვითონ ხალხი დაორგანიზდა და გაუწია წინააღმდეგობა ამას ამბობ ეს არის მნიშვნელო ანუ ნება თითოეულ ჩვენგანში მაგრამ ეს ნება უნდა გამოვლინდეს ჩვენ მე არ შემილია შენი ნების განვითარება მე უბრალოდ შემილია აი ესე როგორ შეიძლება შეგილია ხო ჩვენ უბრალოდ აი სკრამის პრინციპით რო ვისკნათ უბრალოდ ბარიერებს ვათავისუფლებთ რომ ინერცია გაძლიერდეს ხო? ანუ ჩვენ ახლა ჩვენი ამოცანა, ანუ სახელმწიფოს და ზოგადად სტრუქტურების ამოცანა არის ბარიერების მოხსნა და სწორე მიმართულების მიცემა. მე ამჯერა რეგულაცია არ არსებობს. ყველა დერეგულაციაც რეგულაცია. ანუ შე რაღაცას რო ფანჯარას ხსნი, უკვე ინტერვენცია განახორციელე რა. იცი რა არის, ნახე, აი ისიც გონი ზურასთან ერთად რაღაც წერტილში მივედი, მაგ საუბარში მივედით უფრო სწორად რა, რომ რა მომენტი არის, იცი? ახლა პრობლემა ის არის, რომ მოკლედ რეგულაცია რომ თქვა, თლად ურეგულაციო ხო არ გამო ხალხ მაინც ნება რომ იქნება ხალხი რაღაცების რეგულირებას მოითხოვს. რაღაცას ვიტყვი თქვენ. რეგულირებას მოითხოვს. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ დღეს რეგულაციის ავტორი, აი მინიმუმ ეს არის პრობლემა, ზოგადად რეგულაციასთან ამას აქვს პრობლემა, მაგრამ ცოდნა იმისა, რომ რეგულაციის ავტორი არ არის ხალხი, კონკრეტულად მას უკვე ფუჩს ხდის რა, ანუ მე არ დავთანხმებ, ანუ აი 4 წლიანი რომ იყოს ისევ რა, ნებითი ალგორითმის ბოლოს მივიღეთ ისევ არაფერი არ შეიცვალა, ზუსტად იგივეზე გადავწყვიტეთ. მაგრამ მე ვიტყვი რომ მე ამას ჩემით დავთანხმდი. მე დავიბადე და პირდაპირ მეუბნებიან ეგრეაო და მე არ მიმიღია მაგ რეგულაციის, ვინმეს არ უკითხავს ჩემთვის, არა, ვინმეს კითხეს, რამე კითხეს, ხდები და აი მე ვიძახი რომ როდესაც რამე გკითხეს კი არა ყველაფერი როცა ნაკითხია და მე ვიცი რომ იქ მეფემ კი არ გადაწყვიტა ხდები იმიტომ რომ ეს მეფის ფენომენი არ დაცლილა რა ანუ ხან მეფე იყო ხან იმპერატორი იყო მაგრამ ხან ვითომ მოტყუებული დემოკრატიული პროცესით მიღებული ძალაუფლება რა მნიშვნელობა არა ისე აქამდე არც ერთი რეგულაცია არც ერთი წესი არ არსებობს რომელიც სინამდვილეში ანუ განა არსებობდა და ანუ ხალხის მიღებული წესი არ არსებობს რა რეალურად რა გარდა ერთი რაღაცისა რომ ხალხმა უფლება მისცა ვიღაც მეფეებს რომ ესე მოაქცევინოს თავზე მაგრამ ალბათ ტექნოლოგიაც არ იყო და არაფერი მაგრამ ამას აღარ უნდა განშა მე თანახმო ვიქნებოდი რეგულაციის სადაც ვიცი რომ იმ რეგულაციის ავტორი ხალხია იმიტომ რომ მე შემილია იმ ხალხს შეუტრიალდე ველაპარაკო შევაცვლევინო და იმას ცვლილებას აზრი ექნება და იქ ვიღაცის ინტერესია კონკრეტული და მე აქ ნამდვილად ადამიანს რა ჭირდება იმაზე რომ ველაპარაკო კი ესმის მაგრამ თავისი ინტერესი უფრო მნიშვნელოვანი ბეტონო ხო ანუ ნებისმიერ ურთიერთობებში ჩვენ გვაქვს კონტრაქტი და კონტრაქტი ჩვენ გვბოჭავს. ხო. და ეს ბუნებრივი რაღაცაა, იმიტომ რომ ჩვენ და ჩვენ შევდივართ. მაგრამ კონტრაქტზე ჩვენ მოვაწერეთ ხე? როცა ჩვენ მოვაწერეთ. და ჩვენ შევდივართ ამ კონტრაქტში, იმიტომ რომ გონია რომ ის შებოჭვა
უფრო ნაკლებად საზიანოა ვიდრე ხეირი რომელსაც აქედან ვიღებთ. მაგრამ როდესაც კონტრაქტი მე კი არა ვირჩი, არამედ მომახვიეს თავს. ის არ არის კონტრაქტი. ის უკვე კონტრაქტი არ არის, ის არის მონობა. მოკლედ ამასა და კონტრაქტ შორის იმდენი აქ საერთო, რამდენიც გაუპატიურებასა და სიყვარულის იმაში. მე არ ორივე შემთხვევაში სექსი შეიძლება იყოს. აუ, რამაგარი მართა რამაგარი ამაზე. პრინციპში, აი ნახე, მე სულ მიყარს ხოლმე აი ეს ნებითი ალგორითმი გავს რასაც ან უბრალოდ მოდი ესე შევხედოთ. მოდი შევხედოთ რომ არსებობს წესები, რომელსაც ჭირდება პოლიცია. ახსრულება. ხო, რომ იმ წესებმა იმუშაონ რა, მაგრამ ესე იგი იმ წესებში რაღაც ისე არის დალაგებული, რომ განსხვავდება მეორენაირი კონტრაქტისგან. მაგალითად, მე და შენ ახლა ვცდილობთ რომ საერთო გრამატიკული წესებით ვისაუბროთ. რაღაცაში მაინც ვცდები, ჩვენ სხვანაირად ვიტყოდი, მე სხვანაირად ვიტყოდი, მაგრამ გრამატიკულ წესებს არანერ პოლიციას ახლა არ ხედავ, რომელიც ან შენ გაიზულებს რომ გრამატიკულად ისაუბრო, ან მე მაიზულებს. თუმცა ვსაუბრობთ გრამატიკულად, რამე თუ ორივეს ინტერესშია, აბა მაში რატო ვსაუბროთ? თუ მე არეული თანმიმდევრობით ვიტყოდი ახლა სიტყვებს თანმიმდევრობით არეული, ესე თუ ვიტყოდი, ტვინი დაიღლებოდა და ვერ გავუგებდით ერთმანეთს. ამიტომ ორივეს გვაწყობს. აი ესეთი ტიპის კონტრაქტი. ეს არ არის კონტრაქტი, უბრალოდ. ხო, ხო და კონტრაქტი კი არა. არა, არა, ხო ეს დამნიშნულოვანია, ნახე. მაგას პრინციპულად გამიჯდავ. ეს არის ჩვენი თანამშრომლობის ფორმა. ხო, მაგრამ კონტრაქტი ესეც მე და შენ შევთანხმდით, რომ ესე ვისაუბროთ. ოღონდ პოლიცია არ ჭირდება. ხო და გავიმიჯნეთ, მოდი ან კონტრაქტიც არის თანამშრომლობის გარკვეული ფორმა. ხო. ოღონდ კონტრაქტი არის ერთი და ისო ჩვენ რაღაცეებზე სპონტანურად ვცდილობთ, სანამ ვცდილობთ იქამდე არის და არანაირი ვალდებულება. ნახე კონტრაქტისგან ითი განსხვავდება, კონტრაქტი ითი არის, რომ მე რო შენ მე და შენ რო რაღაცე შევთანხმდით. ჭყალებში არის ვალდებულება, რატო ისე? ჭყალებში კონტრაქტი. კი ბატონო, მაგას გეთახები. ჭყალებში კონტრაქტი და ჭყალებში ვალდებულება, აღხსნი რატო არის ვალდებულება? იმიტომ რომ პრინციპში, როდესაც ოთახში შემოვედით და საუბარი დავიწყეთ, ერთმანეთს დავპირ, ანუ ვალდებულება ჯარი, ანუ ესე იგი საშჯელი იარსებებს შენ თუ არ დამელაპარაკები გრამატიკულად. არც მე და არც სხვას აღარ მოუნდება შენთან საუბარი. ანუ ერთგვარად, როდესაც დავჯექით სასაუბრო და შენ გრამატიკულად არ დამიწყე საუბარი, გინდაც კიდევ ეს გვაკლია ხშირად საუბარი გრამატიკულის გარდა კიდე თანმიმდევრული შეიძლება იყოს და არ არის ხოლმე. და ანუ ეგ კიდე ცალკე თემა. იქაც თანმიმდევრულობაზე არ გჭირდება პოლიცია, ორივეს ინტერესია. მაგრამ მოკლედ გრამატიკაშიც, გრამატიკულ საუბარშიც რაღაცნაირად ბჭყალებში კონტრაქტს დავტოვებ. შეთანხმება რა, რომელ შეთანხმებასაც თუ დაარღო ჯარიმა იქნება, რომ არავინ დაგელაპარაკება სიტყვაზე. ნუ აქ ჯარიმა იქნება, რომ სასამართლოზე რაც გადაწყდება. გასაგებია, რომ პირდაპირ ახლა აქ არავის ესე არაზიანებს, ეგ გასაგებია, ეგ სხვაობა, მაგრამ ის მომწონს, რომ ამათ შორის მსგავსებაში ერთგან პოლიცია საჭირო და მეორეგან არა, ოღონდ რატომაც მოვყევი ეს უბრალოდ აი ეს ბოლო თავში აქ მივიყვანო, ნებითი ალგორითმი თავისი არსით ის, რასაც თქვენ იქ აკეთებთ, ნუ ძირში ნებითი ნების ხალხის ხელში ყოფნა, არის უპოლიციო კონტრაქტი. ანუ ყველას თავისთავადად აწყობს, რომ ნება იყოს. არა, იაზრებს თუ არ იაზრებს, ეგ მე შენ შემეთქვა რომ არ იაზრებს, მაგრამ მაინც არ არის, ისინი თუ არა ვერ იქნება, იმიტომ რომ ჩდება თუ არა კონტრაქტი. მაგიტომ მინდა და გამომიჯნა კონტრაქტი. იმის ნახე, კონტრაქტი გჭირდება სწორედ მაშინ, როდესაც ორივე მხარე ხვდებით რომ თანამშრომლობა გვაწყობს, მაგრამ ბოლომდე ერთმანეთს მაინც არ ვენდობთ. და სხვა შემთხვევაში მაშინ კონტრაქტი არ დაგჭირდებოდა. ანუ კონსტიტუცია, ჩვენ კონსტიტუცია იდება არა ადამიანებს, რომელსაც ერთმანეთი უყვართ, არამედ რომელსაც ერთმანეთი სულად შეიძლება ზულთ, მაგრამ ხვდებია, რომ ერთმანეთი ჭირდება. ამიტომ. მაგრამ ერთმანეთს არენდობიან და ამიტომ ქმნიან მექანიზმებს, რომლითაც დარღვევა უფრო ძვირი დამიჯდება, ვიდრე შესრულება. ვიცი და ნახე, ვერა ვიგოლის ხო. მოყვები აბსოლუტურად, ანუ ერთი ნაწილი არ არის, რაშიც არ გეთახმები. ამიტომ კიდე უფრო მეტად თმობ, აი იმას კონტრაქტი არ დავარქვათ. უბრალოდ სხვაობა რაც არის ამერჩერის, ხა ნებითი ალგორითმი რა არის მაგ პირობაში.
ნებითი ალგორითმი არის არაფერი სხვა გარდა იმიდეისა, რომ გინდაც გძულდეს ერთმანეთი, ჩვენ გვაწყობს, რომ შეწონილი იყოს, მაგრამ მას მერე რაც შეწონილია, რა თქმა უნდა, იქ წესებია და ესე იგი, წესები იმიტომ გჭირდება, რომ მერე პროცესი მოხდეს, მაგრამ თავისთავად იდეა იმის შესახებ, რომ წესები გჭირდება, აი ის არის გრამატიკასავით არის, ანუ პოლიცია კი არ ჭირდება მაგას, ყველა ხვდება, ანუ მე რო ჩავედი სიტყვაზე, აი სხვა კიდე ნებითი ანუ კონსენსუსის ალგორითმია, ხო ეს რეალურად, მე რო ჩავედი სიტყვაზე პარკინგზე რა, შოპინგ ცენტრის პარკინგზე, იქ პოლიცია არ დამიჭერს, თუ კი მე წავალ საწინააღმდეგო მიმართულებით. მაგრამ მე თვითონვე ვიცი, რომ ჯობია ნიშნებს მივზდიო, იმიტომ რომ ამით მე უფრო ოპტიმალურად გავალ და დავაპარკინგებ, ვიდრე დავიწყო ეხლა აქეთ გადახვა. მიუხედავად იმისა, რომ იქ პოლიციელი არ არის, ხალხი მწყობში დადის, იმიტომ რომ ესე არის ოპტიმალური. იდეაში შუქნიშნის წესებზე ხალხი ხანდახან მეუბნება, რეგულაცია თუ არ არის, ეხლა ვაშ კაი არგუმენტია, რომ თავად ჩვენი მოგონილი იყოს ეს რეგულაცია, მაგრამ შუქნიშანზეც და მოძრაობის წესებზეც მე შევიძლია ხალხს დაუსვა კითხვა, უფრო მეტად რატო ჩერდები შუქნიშანზე, იმიტომ რომ 20-ლარიანი ან 50-ლარიანი ჯარიმის გეშინია, თუ იმიტომ რომ თუნდაც ფულამდე რა დავიყოთ მანქანის 5000 დოლარიანი ზარალი სავარის შემთხვევაში და ღმერთმა დაიპაროს სიცოცხლის ან ფიზიკური ტრავმის გეშინია. კიდე ერთი დაემატა. ჰა, ხო. ეს არის კულტურული იდენტობის ამბავი. ხო, გინდა რომ, ხო, გინდა რომ ადრე სიტყვაზე ზებრაზე რომ გაივედი, ანუ შენ არ გჭირდება იმდენად პოლიცია მაგ წესების დასაცავადაც კი, თუმცა ხალხი იტყოდა რომ პოლიცია რომ არ იყოს, მე იმის შუგნიშანს არ დავიცავდით, მაგრამ მე მგონია რომ დავიცავდით ჩვეულებრივი მომენტი. ჯამში 95% მე იმ წეს იმიტომ ვიცავ რომ მე ჩემს ინტერესში მაქვს და აი სადღაც ტყეში რომ მივდივარ და უბრალოდ რომ შუქნიშანი არის და არაფერი რო არ ხდება და იქ რო დგევარ ეს აბსურდია რა. ეგ ძალიან საინტერესოა, სხვადასხვა სიტუაციაში სხვადასხვა რამეა. ეს შეიძლება მაგალითად ჩანდეს როგორც კუთვნილება ცივილიზაციისადმი. კუთვნილება ცივილიზაციისადმი. იქავარ და მაინც გავჩერდი. გეთახმები, ოღონდ მანდა, აი ნახე, მანდაც პოლიციელი ასაზო. წარჯიხე შევამჩნიე, პირველი შუქნიშანი ავანთეთო და ეს ეს იყო. ძალიან კარგია, კუთვნილება ცივილიზაციასთან, მე შემიძლია შუა ტყეში დავინახო შუქნიშანი, არავინ არ არის და გავჩერდე და ვიგძნო რომ მე ადამიანი ვარ და ამ ნაწილი ამ დიდი ცივილიზაციის. ის ამ შუქნიშნისადმი გამაჩნია, იმიტომ რომ აქაც გამაჩნია და იქაც გამაჩნია. ჩემი ცივილიზაციაც ვე პატივს იმ შუქნიშანს კი არა. იმ შუქნიშანს კი არა. მაგრამ აქაც ნათელია რომ პოლიციელი არაფერ შუშა. არა, არა, ის პოლიციელი. ხო და ნებითი ალგორითმიც ეს არის. ალგორითმია, რომელიც ეხო ჩვენ თავზეც ნახეთ. ანუ პრინციპში აი ამ ვედებთან დაკავშირებით, ხო? ხა თითქოს შემზღუდავისა, ჩემუსაფრთხოებას ვიღაცა მოვალდებულს, მაგრამ მაინც ეს უფრო კუთვნილების იდენტობის ნაწილი გახდა და სუან და არა ჯარიმის გამო ვიღაცა ამას აღარ აღარც დაასდევს პოლიცია მაგას. მე გავაკეთე რამოდენიმე ჯერ ექსპერიმენტი, რომ აი მას ადრე ერთ პატარა შეგეშლებოდა და ეგრევე გაგაჩერდა და მაინტერესებდა შემჩნეულ ვიქნებოდი თუ არა რა და ნახე რომ ეს არისო ცენტრალური აქცენტი როგორც ადრე, მაგრამ რა თქმა უნდა არც ერთად მე ვფიქრობ რომ მაგას შეიძლება მთავრობა გამოსულიყო და როგორი თქვა იცი რომ ვაპატიეთ დიდი ბოდიში, ეხლა უნდა ვიძალადოთ თქვენზე, ოღონდ იმიტომ არ ქვია ძალადობა რომ ბოდიში გიხდით, ერთი წლით გავაკეთებთ ამას და ერთი წლის მერე ისედაც გაი, ვინც არ გაიკეთებთ ერთი წლის მერე იყოს რა ხო და ეხლა ნახე თვითმართველობა რა იყო, ზერო დადგომა მორჩებოდა, მაგალითად ყველა ქალაქი თვითონ წყვიტავს და რადგან ეს მათ ნახე მათი იქ არ არის საჭირო რა. ხო და მათი ქალაქის გადასაწყვეტი რადგან არის? მათი გადაწყვეტილებაა და თუ მათმა ჩვენმა არჩეულებმა, თქვა ცხეთაში ვართ. ისეთი გადაწყვეტილება მიიღეს, რომ ჩვენ მაინც წინააღმდეგი ვართ, ვატარებთ რეფერენდუმს და ამათ გადაწყვეტილება წყალში ვარდება. კი და თან და მათ იციან თან რა არის მნიშვნელოვანი, რომ მათ იციან, თუმცა ამ გადაწყვეტილებას მიიღებენ, რომელიც სათუოა, ყოველთვის იციან, რომ ჩვენ შეგვიძლია ჯოკერი გოგოს გადაუჯოკროთ. ამიტომ არ მიიღებენ ესეთ. ან ნუ გაითვალისწინებენ, რომ ვეტო აქვს იქ უშუალოდ ხალხს. და თუ მიიღებენ, ეს იქნება მართლა ღირსეული
შეიძლება წამგებიანი პოლიტიკური, მაგრამ ღირსეული გადაწყვეტილება, რომ ისინი თვლიან, რომ ეს სწორია. ანუ ამ შემთხვევაში ისინი კი არ ძალადობენ პიქით, თუ ისეთ გადაწყვეტილებას იღებენ, რომლის წინააღმდეგაც რეფერენდუმი შეიძლება წააგონ, ეს ნიშნავს, რომ პასუხისმგებლობიან გადაწყვეტილებას იღებენ. და ამ შემთხვევაში მოძალადები კი არ არიან, არიან პასუხისმგებლობიანი ტიპები რა. ეს პირიქით სხვა ისაა და ეხლა როცა იციან რომ ამურჩევლის ნების წინააღმდეგ მიდიან და მე ამურჩევლის ხმის უფლება არ მაქვს, არაფერს ვერაფერს რო შეუცვლი, ხო? ის უბრალოდ ძალადობს. ან იმ შემთხვევაში პირიქით ის მართლა პრინციპული ტიპი გამოდის, რომ მიხვად იმისა რომ მანეცის რომ მე შეიძლება მისი გადაწყვეტილება გადავფარო, მაინც აკეთებს იმას, იმიტომ რომ გონია რომ ის არის სწორი. მე მაყურებელს შევამჩნევინებ ერთ დეტალს რა, რომ ნახე რაღაც მომენტში ვამჩნევთ ეგეთ პარადიგმას რა, რომ ზოგიერთი ალგორითმი, იმიტომ რომ თქვენაც აღწერთ, ისიც ალგორითმია. მაყურებელმა თუ არ იცის ყველა, ზუსტად მაინც განვარტავ, რომ სიტყვა ალგორითმი ნიშნავს რაღაც პროცესების და წესების თანმიმდევრობას, რომელსაც თუ მიყვები და იმ თანმიმდევრობით გააკეთებ, მაშინ რაღაც შედეგი დადგება რა, ამოცანა იქნება გადაჭრილი რა და ეხა ეს პროცესები გინ კომპიუტერში ყოფილა და გინ ცხოვრებაში. თქვენს გავთ დილის რაღაც ალგორითმი, გამოდიხართ კბილები უნდა გაიხეროთ და თუ წარმატებით შეასრულეთ, შემოახერხებთ სამსახურში დროულად მისვლას. თუ იმ ალგორითმში რომელიმე პროცესს არ გააკეთებთ, სამსახურში დაგაგვიანდებათ. ესეც ალგორითმი არის რა. ის რომ ჩვენ 4 წელიწადში ერთხელ მოკლედ, აი ესეც ალგორითმია, მაგრამ ზოგიერთი ალგორითმი გამყარებული არის არა ადამიანზენდობით, არამედ თვითონ ალგორითმი იწევს დობას, როგორც ნახე, აქ კი არის არჩეული, რომელიც რეგიონის საკითხს რაღაც და მაგრამ ეს რო გადაწყვეტილებას მიიღებს, მან იცის, რომ აქ ქვემოდან შეუძლია თავიანთ ტერიტორიაზე ეს გადაწყვეტილება არ მიიღონ. ამიტომ იმას კი არ ვენდობით, რომ აქ კეთილსინდისიერი ხალხია. შეიძლება არის კიდევაც, მაგრამ მაღაზი არ არის აწყობილი. არამედ ვენდობით თავისთავად ფაქტს, რომ აქ რანაირი ადამიანიც არ უნდა მოვიდეს, იმას მოუწევს, რომ გაითვალისწინოს. ნდობა არ არის ადამიანის, ნდობა არის როგორ არის მოწყობილი. ეხლა მაგალითად ჩვენ ვითომ მინდობილი ვართ, რომ 4 წელიწადში ერთხელ გადავირჩევთ. ამას ვართ მინდობილი, მაგითი დავჟით. ეგეც ალგორითმია, მაგრამ აღარ იწევს იმ ნდობას, რომელიც 21 საუკუნეს შესაბამება. გრამატიკა ჩვენ არ გვჭირდება პოლიცია. ნებითი ალგორითმია, რასაც თქვენ აკეთებთ რა. ადამიანის მასშტაბი რო ავიღოთ, ანუ ჩვენ შეიძლება ერთმანეთი, აი სამეზობლო წარმოვიდგინოთ. მეზობლებს ახლა ერთმანეთი დიდად არ უყვართ ხოლმე, ყოველთვის ეს სავალდებულო არ არის. მაგრამ მეზობლები რაღაცებს არ კადრულობენ. იმიტომ რომ იცის რომ მაინც მისი მეზობელია. ეს არის ის, რაც ყოველ სულ შემთხვევაში რა ვიყოთ, როცა ერთმანეთს უყვართ, მაგას რაჯობია, ხო? ანუ ეს ადამიანური ფაქტორიც, ჩვენ ერთმანეთს უყურებთ თვალებში, რაღაცებს ვეღარ კადრულობთ. უბრალოდ ვერ ვიკადრებ რა. ამიტომ არის ის პატარა მასშტაბი. პატარა მასშტაბი, ხო, აი ეს რასაც დამბერის რიცხვი ქვია, ანუ ის მასშტაბი, როდესაც ახსენი ეგ რა არის. დამბერის სოციოლოგი იყო, რომელიც აკვირდებოდა პრიმატებს და აღმოაჩინა, რომ მაგალითად პრიმატებში 50, ესე იგი, ჯგუფები არის 50 პრიმატიანი და ადამიანებში ეს დაახლოებით არის, სადაც შუამავალი არ გჭირდება, ანუ ერთი ერთი ყველაზე შუამავლის და ქულდის მოსამართლის და პოლიციის გარეშე ურთიერთობ, ეს არის დაახლოებით 250 ადამიანს, საშუალოდ 250 ადამიანს შორის, მაქსიმუმ 1000-1500. 250-ზევით რეალოდ უკვე კავშირები, პერსონალიფიცირებული კავშირები ხრება. ნუ არის ესეთი სხვა თეორია. ანუ იდეაში 250-ის შემდეგ ის, რასაც 250-ზე ქვემოთ არაკადრებდი, იმის კადრება იწყება. შუამავალი ჭირდება ელემენტარულად და უკვე დეპერსონიფიცირებული. უკვე დეპერსონიფიცირებული თვალებში აღარ უყურებ და აკადრებ. ნუ შეუძლებელია ამდენი. Facebook-შიც ამიტომ არ 5000-ზე მეტი ფრენდის მეგობრის ყოლა არ შეგილია, იმიტომ რომ შეუძლებელია ამდენი მეგობარი ყავდეს. ნუ უბრალოდ შეუძლებელია. ხო, ეგ შეუძლებელია, მაგრამ ნუ აი თქვა სანაცნობ რომელიც მეტნაკლებად ჩენი ის არის. რადგან ვირტუალური ეს მასშტაბი გაიზარდა აქნენ გამ. მოგეთ, ეს არის ერთი განზომილება, რომ აი ეს პატარა ის უნდა იყოს, რომ ჩვენ ერთმანეთში არ გჭირდებოდეს, ანუ დავილაპარაკებთ და გავარკვევთ რა, რაც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ საერთო ინტერესებშია ისევ რა, არ გვინა რომ რამდენიხანს უნდა ვიომოთ მოკლედ და გვიჩვენია რომ ეს დავლაგდეთ მოკლედ. მაგრამ მეორე, ეს არის პატარა ერთეულები, მაგრამ მეორე გამოცდილება არის, რომ
თუ არ მოხდა სინერგია ენერგიების პატარა ჯგუფებში, თუ მოვა ვიღაცა დიდი, რომელიც შეჭამს ამ პატარა ჯგუფს და დაიქვემდებარებს. ამიტომ მნიშვნელოვანია სწორედ ამ პატარა ჯგუფების კოალიცია. მთელი საზოგადოება და სახელმწიფო სწორედ არის მექანიზმი, როგორ მოხდეს ერთის ხვევა აი ეს ინტიმურობის და პატარა ჯგუფების ავტონომიურობის შენარჩუნება და იმავდროულად ამათი სინერგიული კავშირი. აი ეგ არის პრობლემა, რომ სად გადის ზღვარი, როგორ მოვახდინოთ, სად უნდა იყოს ეს მასშტაბები და ეხლა რასაც ჩვენი სახელმწიფო ეხლა დღეს რაც გვაქვს საქართველო, ანუ ტრადიციულად საქართველო ეს მრავალხმოვანება ელემენტარად რა ვიღოთ სამ მინიმუმ დიალექტზე, შემიძლია ფაქტობრივად ენამდე მისული დიალექტებია, ხო? ეხლა სვანური ალბათ ბევრს არესმის, თუ სვანური არიცის, ისე როგორც მეგრულიც ალბათ არესმის და უნიკალურ შემთხვევას სამ ფაქტობრივად ენაზე მოლაპარაკე ადამიანებს გვაქვს ძალიან მტკიცე ნაციონალური იდენტობა. ერთი. ეხლა მე მაგალითად იქიდან გამომდინარე რომ ერთი სლავური ენა ვიცი, მესმის პოლონურად რადიო თავისუფლებას უსმენდი, ბელორუსულიც მესმის ცუდად, ну, მაგრამ და უკრაინულიც და რუსულიც, ხო? და ესე არ არის თქვა, აი სვანური კიდე უფრო გაუგებარია ბევრი ქართულისთვის, რასაც პარადოქსალურად ჟღერდეს. მაგრამ იდენტობა ერთი გვაქვს, ჩვენ ყველანი ქართველები ვართ. ისინი ერებად გაიყვნენ, ჩვენ არა. სწორედ ალბათ იმიტომ, რომ ქართველობა ეს გარკულად ესეთი კულტურული, პოლიტიკური, სოციალური ფენომენი იყო, არ გავალდებულებდა შენი განსხვავებულობის დაკარგვის. ხო, პოლიფონიური იყო. და იმოდროულად იყო რაღაცაში ძალიან მნიშვნელოვანი ერთობა და დანარჩენში არჩევანი, იმიტომ რომ მეგრელი სხვანაირად ცხოვრობს, ხევსური სხვანაირად, მოხევე სხვანაირად, ფშაველი სხვანაირად, ერთი რეგიონი რა იყო, თუშკი და სხვანაირად. და ეს მათ არ უშლით ხელს თავი ქართულებად იგზნონ. ეს იყო ჩვენი ბუნებრიობა. უკრაინა სწორედ 2014 თქვი რომ ისინიც ესე ჩვენსავით ძალიან დეცენტრალიზებული ტიპები არიან. ოღონდ 2014-ში მათ ინსტიტუციონალიზირებული არ ქონდათ ეს დეცენტრალიზებულობა და იყო ამ ცენტრალიზებულ საბჭოთა რუსულ პირამიდის ქვეშ იყვნენ და აი 22-ში ამ რეფორმის შედეგად ჩვენ ხედავთ უკვე ინსტიტუციონალიზირებულ აი ამ ბუნებრიობას. ჩვენ ეხლა სწორედ ეს პრობლემა გვაქვს, ანუ სულ გაუთავება უზურპაციები რატო გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეს ультраცენტრალიზებული სტალინური კონსტიტუცია, რომელშიც გარანტირებულია უზურპაცია, ვინც არ უნდა მოვიდეთ, მე და შეიძლება მოვიდეთ, ან დაგვამხობენ, ან უზურპატორები უნდა ვიყოთ. ესეა კონსტიტუციაშია გაწერილი და სანამ ჩვენ არ გადავა ჩვენთვის ბუნებრივ აი ამ დეცენტრალიზებულ მოდელზე, სადაც ინსტიტუციონალიზებული იქნება თვითორგანიზებულობა, იქამდე არაფერი არ გამოვა რა. და ჩვენ ხომ ნახეთ თვითორგანიზებულობის ძალეს, ნახეთ 9 აპრილს ნახეთ ხო თავის დროზე. ეს ნახეთ თუნდაც წყალდიდობის დროს, ოდესაც სისტემა არ ჩამოშლილი იყო ფაქტიურად და ადამიანები თვითორგანიზაციას ახდენდნენ და ამ თვითორგანიზაციის გზით ხდებოდა თქვა იმ ერთმანეთს დახმარება და სოლიდარობა და მოგეთ აი ეს გონია გამოსავალი, ანუ ჩვენ ახლა რასაც ერთად ვაკეთებთ არის სხვადასხვანაირად, ხო? არის შევქმნათ მექანიზმი, სადაც ეს ნება გამოვლინდება, რაც მთავარია, რომ გამოვლინდეს თვითორგანიზაციას გააკეთო, უნდა გააკეთოს თვითორგანიზებულობა. ანუ ჩემი ნება ჩემთან ისე არ მჭირდება დახმარება, შენ ჩემი დახმარება არ მჭირდება შენ ნება რო ქონდეს, მაგრამ ჩვენ გვჭირდება მექანიზმი, სადაც შენ შენინებით და მე ერთმანეთს თანამშრომლობას შევძლებთ. სადაც შენი ნების და ჩემი ნების სინერგია მოხდება. ეს არის ხა ჩვენი პრობლემა. თორე პრობლემა ის რომ ყველამ ჩვენ ნება გამოვხატოთ და ამის არ გვაქვს. ანუ უცბად გავგიჟდებით, ვიღაცას ვაგინებთ, რაღაცას ვიზამთ, ეს არ არის სპონტანური, მაგრამ შემდეგი ეტაპი საზოგადოებრივი განვითარების არის ეს შენი ნებისა და ჩემი ნების სინერგია. ეს მექანიზმია სანახავი. და რაც შეგვიძლია ცოდნი თქვა, ჩვენი ისტორიის გამოცდილებით სხვა იმის არის ეს რომ პატარა ჯგუფების სინერგიული კავშირი რა. და ნამდვილად ეს ცენტრალური ოპონირება რუსია ხოლმე სიტყვაზე იმაზე რომ აი რატო ვიღაცას რა უთქოს, ხო არ ვიღაცას შეგწინააღმდეგებია რომ არ ვარ და ესე დეცენტრალიზება რა უთქოს ხოლმე შენთვის ყველაზე მთავარი არგუმენტი ეგ მაინტერესებს. ხო, ეგ მაინტერესებს პრინციპში პირველ რიგში. ის რომ ხალხი მზად არ არის. ხო, ცენტრალური მეც ეგმესმის. რაც შენ არ ჯერ. არა, სულის სულელია, ორი მიზეზია ამის. ხო, რა არის? კონკრეტულად ის რომ ვინმე გინახავს თუ ამას მაგალითად მომყავს, გინახავთ რომელიმე გლეხი, რომელსაც თუნდაც მეზობელი დაუქირავებია და 5 ლარი რაღაც საქმეზე. და 5 ლარის ზმოლაპარაკება და 6 ლარის არ ამუშავა.
ანუ ეგოიზმი აქვს და ეგოიზმით იწება. ანუ შენ შენი თავის ყოველს თავის ინტერესს ხედავს. და ის რომ ის ამ ყოველს ამარჩევანს კარტოფილში სული ის შენც ეთახმები და მეც. იმიტომ რომ 4 წელი თუ ვიღაცას აირჩევენ ამას არანაირი გავლენა იმაზე არ აქვს. არ ეს კარტოფილი დღეს უკვე აქვს რა. ანუ სისტემა რომელშიც არის ის სულიად ადეკვატური ჩვენ ვართ არადეკვატური როგორი კი სათო ირჩევენ კარტოფილსო. ეს ერთი და მეორე კიდე ჩავთვალოთ რომ უკვე არ არის შესაბამისი ექსპერტიზა, ხო ალბათ ბიზნეს მოდელებს ესე ვერ ააწყობენ. მაგრამ ხა ლოგიკურად ვიმჯეროთ, თუ რესურსები გადანაწილდა ამ 70 მუნიციპალიტეტში, ხო ბუნებრივია ვისაც ეს ექსპერტიზა აქვს, ისიც კუჩი გაყვება. ეგ კი უკრაინაში ეს ნახეთ ხო როგორ გითხარი, ეს თავმოყრილი კიევში მთელი ეს კონსალტინგები და ბიზნესები უცბად გაიფანტნენ ამ რეგიონებში, იმიტომ რომ იგაჭდა. ხა სადაც მოთხოვნა მიწოდება სხვა ჩდება რა ლოგიკურად. ანუ თუ რესურსები, ფინანსები, აქტივები გადაეცა ადგილებზე, ბუნებრივია თბილისში კი აღარ დაიწყებენ სამინისტროებისთან სირბილს, არამედ წავლენ და მუნიციპალიტეტებთან დაიწყებენ იგივეს. ამიტომ ის რო ექსპერტიზა იქ არ არის, არანაირი პრობლემა არ არის. მეორე სხვა მესამე არგუმენტი არის, რაც მოყვს ხოლმე, ხა რომელი იდიოტი მშობელი არ აძლევს ბავშვს საშუალებას წაიქცეს, ხო? და ეგეთი არგუმენტი რო იყოს, რომ ანუ ზოგადად განა ადამიანი არ არის, ანუ ხალხის მასიურად არ არის მზად, რომ თავისი ინტერესი დაიცვას. არამედ არ არის მზად რომ გაიგოს რომ უნდა დაიცვას, ანუ ეგეთი სისტემისთვის ხალხი განაიმიტომ არ არის მზად რომ ისინი ამ სისტემაში სულელურ ნებას გამოავლენენ. ეგ ერთი ასპექტია, მაგრამ მეორე ასპექტია რომ ვაფშე ვერ გაიგებენ აი ხარ ამ ეგ უკვე რეგიონებში შემოწმებია და მშვენი, ანუ რას ვერ გაიგებენ რომ ეს რესურსი რომ აი ეს მიწა რომელიც ახლა ეკონომიკის სამინისტროს ეკუთვნის შენი განსაცდელი ხო და ეხლა რას ვერ გაიგებენ რომ არ მინდა ოგე ტყვის მე ეგეთი ადამიანი არ მინახავს ანუ თვინმე ჯერაც თბილისში რომ ადამიანს რომ რამეს ეუბნები შენი იყოსო იმაზე ეტყვიან რომ არ გენაცვალე არ მინდაო არ ვიცი ხა ეგ ნუ მაგალითად ვიღაცამ შეიძლება თქვას რომ ხალხი იტყვის რომ ხა მე არ მინდა ეგ პასუხისგებლობა და რა ვიცი და მაშინ გადა ხო რა კაცო ნუ არ მინდაო ხო იტყვიან მე ვცდილობ სხვისი არგუმენტები ხო არა ვერ ვიპოვი ჩვენ არგუმენტები ვერ ვიპოვი თან არა ვართ მაგისტრის განწყობა ხო ანუ ჩვენ პირიქით რაც გითხე რაც უთქვამთ აი ეს არის ხომ ძიეთა კაი და თვითონ აი მაგალითად გუშინ გიორგისთან ქონდა ნომინაცია და საუბარი და მითხრა რომ ანუ მისი ზოგადად გეცოდინება ხა მისი პოზიცია, მაგრამ ანუ აი აქ დემოკრატიულ რა თქვა იცი საინტერესო, რომელი ეს დეტალი მე ის სიტყვაზე რაღაცების წინა რაღაცების მომხრე, ეს ახლა მეორე ხარისხოვანია, მაგრამ მის ნათქვამში მე ნიშანდობლივა ესეთი მომენტი, რომ მყარდება სისტემა. გინდათ კეთილშობილი არსით იყოს რა, მაგრამ მე მომირჩევნია არ იყოსო მყარი სისტემაო რა და ესე კიდე უფრო მყარია, რომ აი კიდე ხალხის ნება და კიდე უფრო ძლიერი კომპონენტი ხდება და იყო ხდებაო რა, ხო და აი მაგაზე რა სიტყვი თითქოს აი ხა რომ წარმოვიდგინოთ ჩალენჯი ხაში მაგას ვიზიარებ მოკლედ, ანუ სისტემები ფეტიშდებიან, ხო და ისინი ყოველთვის ამის გამო საშია. ოღონდ ხდება ხოლმე ისტორიიდანაც ეს გვინახავს. ხდება რაღაცეები, დასაც პირობითად ისტორიაში ეძახით ხოლმე, მაგალითად ინდუსტრიულ რევოლუციებს, ახლა მეოთხე ინდუსტრიული რევოლუცია, რომელიც ისეთ ტრანსფორმაციას იწვევს, რომ საზოგადოება, რომელიც არ გადაეწყობა, უბრალოდ სუსტდება და ქრება ხოლმე. ანუ უბრალოდ გიწევს რომ გადაიწყო. ეხლა მაგალითად რაც ევროპაში და ამერიკაში ხდებოდა, ეს არის ეს პოპულიზმი, პოლიტიკური ეს არის ამ პროცესის შედეგი რა, ისინი ეხლა ეძებენ დემოკრატიის ახალ ფორმებს. და შესაბამისად ის ძველი მოდელები, რომლებიც მუშაობდა 20 წლის წინ, ამით უფრო 200 წლის წინ რო გაჩნდა, დღეს უკვე აღარ არის ეფექტური. და მათ ან გადაეწყობიან, ან უბრალოდ ჩამოიშლებიან. ბუნებრივია ხა ისინი აი ეწყობიან და ამას ხედავთ როგორ ასე ვთქვათ ტრანსფორმაცია მიდის დასავლეთში და როგორ ხდება გადაფასება და კრიტიკულობა და ეს არის სწორედაც მათ ეხმარებათ რომ ყოველთვის ხელახლა დაიბან. ანუ ეს არის ყველა სისტემა იბადება, ვითარდება, ყდება როგორც ნებისმიერი ორგანიზმი და თვითონაც რომ არ დაიწყონ ხოლმე შიგნიდან ძიება აუცილებლად გარედან გამოჩნდება ხოლმე რაღაცა
მანქანებას თქვათ, რომელიც მას აიძულებს შეცვალონ. უბრალოდ ის საზოგადოება, რომელიც უფრო კრიტიკულები არიან და ფხიზლად უყურებენ საკუთარ სისტემებს, ისინი უფრო დროზე ადრე აღმოაჩენენ ხოლმე ცვლილებების მოახლოების საჭიროებას და უფრო მომზადებულები არიან. როცა ეს კრიტიკული მომენტი დადგება, უცბად ახდებენ ხოლმე გადასვლას. რა ეხა პანდემიაზე ისქნათ, ხო ეხა რაღაც ყოველთვის შოკი. მაგრამ ეხა მეოთხე ინდუსტრიული რევოლუცია, ანუ რაც ეხა პანდემიამ გააკეთა, აჩქარება, უბრალოდ აქსელირება გააკეთა იმ ტენდენციების, რომელზეც ლაპარაკი არის 10 წელი და უბრალოდ ყველა თვლიდა, რომ ეს მარკეტინგული ტრიუკია რა, IT-შნიკების და კულტუროლოგების და ფუტურისტების. ვინც ის კომპანიები, რომელთაც მზად იყო, უბრალოდ დიდრები კიდევ უფრო ბევრი შევს, Amazon-ი შევ უფრო მეტი. Amazon-მა ის რაც პანდემიის დროს გამოსადეგი გახდა, Amazon Go აქვს მაგათ ეს მაღაზიებია. თქვენ ადამიანისგან ადამიანი. ხო, უბრალოდ მიდიხარ და გამყიდველსგან გამოდიხარ. გამოდიხარ და არც ატარებ. ხო, ხო და ანუ აი ეს გააკეთა პანდემიამდე 2 წლით ადრე გაუშვა. და შესაბამისად მარტივად პანდემია რო გაჩნდა, უცბად მასშტაბირება მოხდა. ან იქ ქონდა რაღაც დრონების სისტემები და რომ კიდე სხვა რაღაცები, რომელიც ასევე მხოლოდ მატებაზე წავიდა. კაი, ორ პარამეტრს შევამოწმე კიდე. აი, იმიტომ რომ ხე ნებითი ალგორითმის არსი იქვე მთავრდება, როდესაც ჩვენ ვიძახით, რომ მოიცა აგერ არის ნება და იმ ნებით ჯერ თავარია, რომ ხალხის ხელში იყოს ნება და მას მერეც ხალხის ხელში არის ნება, ისა ვასილის იდეა, დავითის, გიორგისის, ყველას იდეა განხილვადია და ღირს და გუშინ სიტყვაზე კიდე ირაკლი ყავდა, რომელმაც ობიექტივიზმის პერსპექტივიდან დამანახა რაღაცები და ეხა იმ ორ პერსპექტივას მაინტერესებს შევამოწმებ შენთან. მაგრამ მაინტერესებს შე რა დამოკიდებულება გაქვს? აი ნებითი ალგორითმი რო იყოს ჩვენ დისკუსია და სიტყვაზე გიორგი შემოდის ინიციატივით, რომ მისმინე. ჩემი აზრით უნდა იყიდე, ანუ ნებითი ალგორითმი არ კრძალავს. თუ გიორგის ინიციატივა რომ ხმები იყიდებოდეს, იქნება დამაჯერებელი საკმარისი რაოდენობა ხალხისთვის, ნებითი ალგორითმი იძახის, რომ სწორედ ეს არის ნებითი ალგორითმი. მერე შეიძლება 10 წლის მერე ვიღაცამ გადაარწმუნოს უკან, ნებითი ალგორითმი ზემოდან დევს ამისა. მაგრამ შენი აზრი მაინტერესებს, როგორ უყურებ იმას, რომ აი სიტუაციაზე ჩალენჯი ხეში, რომელიღაცა კონკრეტულმა სოფელმა დავიშვათ სხვებისთვის სხვა სოფლებისთვის ინდიფერენტული წესი იყიდონ. ანუ დადგეს საკითხი, ხოთები აი დავიშვათ გზა გაიყვანონ. Ну, ан рагаца кнан ისეთი, რასაც ყველა დანარჩენი ან ინდიფერენტული იყო, а წინააღმდეგი ალბათ არა, ინდიფერენტული იყო და ამან წავიდა და გადაიხადა ფული და გამოიყვანა ის კანონი. და სარგებელი მიიღო დანარჩენმა სოფელმა. იმ მოდელში რაც მოყვები, უბრალოდ შეუძლებელი. ეხა გეტყვი რატო? იმიტომ რომ თუ ეს მისი ტერიტორია და მისი აქტივია, საერთოდ არაფერ შუაშია სხვა. არა, მაგალითად სიტყვაზე იმ სოფელმა იმ სოფელს აწყობს, რომ მათზე გადის გზა სიტყვაზე რა. და იქ რეგიონალურ ცენტრში თუ აშენებს რაღაც ატრაქციულს რა, ბევრი მანქანა გაივლის, ხო დანარჩენ სოფელზე, სოფელში ეს გზა არ გადის რა და შესაძლოა, მაგრამ ის სადაც ატრაქციონი აშენდება, უბრალოდ რაღაც სისულელეს ვიგონებ. Ну, არა პრობლემა, ანუ მაგი შეიძლება, ეგრე ხდება ხოლმე. ეგ ჩვეულებრივი ისტორია შვეიცარიაში ეს ხდება და გერმანიაში წარი. ანუ თუ შენ ხედავ რაღაცა ბიზნეს პროექტი, შენ შემოსავალს გაგიზდის, პრეფერენციებს აძლევ, ანუ უბრალოდ შეიძლება ფული ასესხო რა. ანუ შენ კი არ ჩადო, შეიძლება შენ ჩადო, მაგრამ წამგებიანი იქნება თვითმართველობა. კაი, დავიშვათ თბილისში სამშენებლო კომპანიები შეიკრიბნენ და ნახეს, რომ რაღაც ხალხის რაღაც რაოდენობა ინდიფერენტულია, რა ვიცი, სიმაღლე რა იქნება ამა თუ უბანში. ვერ იქნება ინდიფერენტული. ნახე, ვერ იქნება, შანსი არა, ეხ გიტყვი რა. ანუ წინ გიორგის იდეას არ დაეთანხმებოდი, რომ ყიდვა შეიძლება და შეკა. ლობირება ხო არსებობს, ანუ შენ შეგიძლია მოახდინო. მოკლედ მე მაქვს ეგეთი რაღაცა, რომ ყიდვა ვისგან უნდა იყიდოს, ეგ ვერ მაგას ვერ ხვდები. ანუ ვისგან უნდა ვიყიდო? ანუ ის რას იძახის იცი, რომ სიტყვაზე, ნუ შენ იხდი ფულს, ვის უხდი, ვის? მოქალაქეს უხდი ფულს? ხო, თუნდაც. და იხე ხელსხო შემილია. ანუ შემილია, რა პრობლემა, ეხაც ანუ კანონი გამაკ მაგზით რა. ხო და მაგას იმ მოდელში რაც ვიმოვ პრეფერენდუმების მოდელზე ძალიან მარტივია რა, რომ
ამას თელ თბილისს კი არ უნდა წყვეტდეს, თაცმინდაზე რა უნდა იყოს, ეხა თუ რაღაც ადგილობრივი წყვეტავს და მაგას გეუნები, რომ ძალიან კაცრები იქნება. აზრიც აღარა აქვს მაგასო შენ. ხო, არა, იმიტომ რომ ეს ტიპი არის და ის ტიპი მიდის, ამიტომ მე ვარ ინვესტორი და მივდივარ და ვეუბნები რაღაც არგუმენტებს, ამათ ვეუბნები რა და რასაც მიიღებენ, მაგრამ მიიღებენ. მეტი ამათმა არჩეულმა დეპუტატებმა სხვა რამე რომ მიიღონ და მე ამათმა რეფერენდუმი ჩაატარონ, ის იქნება რაც იქნება. ხა არის რაღაც სიტუაციები, რომ თქვა ეკოლოგიურ უსაფრთხოებას არ უქმნის კიდე სხვა თემებს და რაღაც ექსტრემალური ეს კულტურული მემკვიდრეობას ხა არ უნდა იყოს ჯვარი დავანგრიოთ იქ რაღაცა გავიყვანოთ რა, ანუ ეგეთი მასშტაბის სისულელი არ უნდა ჯურის მონასტერს არ უნდა ანგრევდეს ვეცხოვოს, ანუ კულტურული მემკვიდრეობა, ანუ არსებობს რაღაცები რაც საერთო ნაციონალურია. კაი, აი ობიექტივიზმის კუთხიდან რო შევხედოთ სიტყვაზე, რაღაც მინიმალისტური მთავრობამდე დაყვანილი იდეა როგორ არის, რომ ანუ მე ამდენი ფუნქცია არ უნდა ქონდეს ისედაც ჩალენჯი ხის მარტივად დაც აქვს, ანუ რა უნდა ქონდეს რეალურად აქტივები, ანუ მოდი სხვანაირად შევხედოთ. დისკურსიდან ჩვენ სამწუხაროდ ამოვდივართ საბჭოთა გამოცდილებიდან. დასავლურ გამოცდილება, ვთქვათ, შვეიცარია იქნება თუ ამერიკა, კარგი იმებს ამ ვარიანტებს, არის რომ მე მაქვს ძალაუფლება და უბრალოდ რაღაცებისთვის ჭირდება ეს სინერგიაზე რომ ვილაპარაკეთ, რომ გავერთიანდეთ, იმიტომ რომ გაერთიანება რომ უფრო კარგად გავაკეთოთ რაღაცებს, რაღაცების დელეგირება მივით. იმან კი არ მომცა დელეგირება მე. აი ხა ეგ არის სწორედ, რომ შეიძლება სამომდევრო ჩალენჯის მერმა თქვა რომ გადმოგცემო. ანუ დიდ დავწერეთ რომ თქვენგან მიღებული თქვენთვის თქვენვე გიბრუნებთ და თანამართლობაში ვიბოთ მე კაუს ვერ შევცხი, მაგრამ რაც შემიძლია იმას ვაკეთებ. ხო. არა, პირიქით არის, რეალოდ არის რომ მოქალაქეებმა რაღაცებზე შევთანხმდით და რაღაც ორგანო შევქმნით, რომ ჩვენ რომელსაც ჩვენგან მოკლებული სუვერენიტეტი მოვიკელით და იმას მივეცით, თუმცა მეტი არა. და თუ აღარ დაჭირდება ვაუქმებ რა ამას. ანუ ეგრე ადული არ არის ხომ, ყოველთვის ეს მეરે ძლიერდება და ამოთ შორის და პირისპირება ძალიან საინტერესო წიგნი არის აჩემუღლო და რობინსონი, ორი კვლევარი არის, ეკონომისტები არიან MIT-ს და ჩიკაგოს უნივერსიტეტის და ძალიან ცნობილი კვლევარები არიან, აი ეკონომიკა, დემოკრატია, სახელმწიფოების განვითარება და იქ ისინი ამბობენ რომ სწორედ ობიექტური ეს ბოლო წიგნი არის, ვიწრო გასასვლელი ქვია, პრესი მოკლედ საზოგადოება და სახელმწიფო სულ ერთმანეთს პრესავს და ეს არის ეფექტური. თუ საზოგადოებამ გადა დომინაცია მოახდინა სახელმწიფოზე, მაშინ არაეფექტური მექანიზმი გაქვს და ქაოსის რისკია. თუ სახელმწიფომ ტირანია და სწორედ ამათ შორის გაუთავებელი კონკურენცია ქმნის პროგრესს. ამიტომ ის სუპრესავს ის რაღაც ორგანოს შექმნით, მე უცდილობ რომ გაფართოვდე, შენს უცდილობ რომ მიაწვე და აი აქ ამწყდება ასე ვთქვათ სახელმწიფოს სწორ მიმართულებაში, აი ნახირივით წემსავ აი ამ ორ იმას შორის და ამდენად თუ ერთ არჩევნებია ხო, ანუ ეხლა რატო არ მისცემ ხმას პირდაპირ გეტყვი რა, ესენი ეხლა ესენი ჩვენ ამოვდივართ ხოლმე ამ ცენტრალიზებული იმის რომ უნდა იყიდო, რა უნდა ვიყიდო ის მოსახლე არ მისცემს, რატო არ მისცემს, იმიტომ რომ ყველა ახალი სართულის დამატება არის ემისია, ანუ მე ვუშვებ ახალ იმას რა ქვია კვადრატულ მეტრს, ეს რა სიწოს ხო არის მე ისა მემარჯვენე ემი, ეს სიწოს ინფლაციას გაუფასურებას იმ უკვე არსებული იმის და მე რო რაღაც აქტივი მაქვს, ანუ ამას რო ვამატებ, ხო ვაუფასურებ ჩემ აქტივს, სულელი ვარ. ანუ ნორმალურ სახელმწიფო ქონდეს. ეხლა ნახრებული არის, ეხლა არის ის რომ პირიქით ეს მოსახლეები არიან ხომ მე რო სიმაღლეში აწიო, რომ იქნებ ეგრე ხეირო. იმიტომ რომ არანერი ხეირი სხვანაირად და არა აღდა, თუ სწორე მოეწყობა, აუშვებო რომ პირიქით ისინი არიან თვითონ მოტივირებულები კულტურული მემკვიდრე, ანუ ველი დამატებით ღირებულება ემატება და ხო რა ჯამში ისი მე გიორგისთანაც ცენტრალური დავა რაზე მქონდა იცი რომ იმისთვის არის რომ ის თავისუფალი ბაზარი და პრინციპში დებიტი ალგორითმი არის კიდევაც თავისუფალი ბაზარი და იქ ეგენი აღარ არის საჭირო რა ის თავისუფალ აი ამ შეჯიბრობითობას და ყიდვის რეალობას რო ბაზრობს იმიტომ რომ დღევანდელი სისტემაა ისეთი სადაც ეგ შეიძლება რაც გარკვეულ თავისუფლების არეალს გიხსნიდეს, მაგრამ მეც უფრო ინსტინქტით მაკეთვარ. აი, როდესაც სწორედ არის ისედაც გადანაწილებული, მაინც ბუნებრივად ეგრე მოხდება. ბოლოს და ბოლოს ისიც ესე ნებით ალგორითმში, ისე რომ იმას თუ ყიდვა უნდა ჩამოიაროს იმან და დაურიგოს $2000 და ავერავე რა უგზავნოს იმის ყიდვას, რა ანუ მაინც რა რატო უნდა მაგას საერთოდ შეთანხმება, ისედაც თავისუფალი ბაზარია, ხო? ხო, რავი, ანუ რა
რას ხშირ შემთხვევაში არის ხომ მე იმყარებს უამბობთ რომ ეს უბრალოდ არ უნდა იყოს. ყველაზე ძნელი და ყველაზე მეტი ჩელენჯი ან ესე რომ ვთქვათ რაც არ გამოგივიდა ჯერჯერობით პოლიტიკური რა ისწავლეთ რა იტოში ყველაზე საინტერესო რა იყო. ყველაზე ის რომ აღმოჩნდა რომ საზოგადოება სულადაც მზად არის ქვევიდან და ძალიან ცუნდათ და ყველაზე მძიმე რაც არის ეს არის თბილისის ელიტების წინააღმდეგობის გადალახვა. ეს არის როგორც პოლიტიკური ელიტები, ასევე სამოქალაქო ელიტები და ასევე მედია. ამიხსენ ეგ რას ნიშნავს პოლიტიკური ელიტები და სამოქალაქო ელიტების წინააღმდეგობა. პარტიები, რომლებსაც აი ეს დეცენტრალიზაცია და ხალხისთვის ძალაუფლების გადაცემა არ არის საინტერესო. ხო, ასევე საინტერესო არ არის თბილისის NGO სექტორისთვისაც. რატო? იმიტომ, მითხო რაღაცა არის, რომ სულა ლოგიკურია რა, რომ რაღაცნაირად პოზიციები აქვს. ამ სისტემაში რომელიც არის. და შეიძლება რომ ეს სისტემა აღარ იქნება და იმ სისტემაში იქნება თუ არ იქნება. კაცმა არ იცის. კი, მაგრამ ну აი ყოველ შემთხვევაში ხა ჩალენჯის ექსპერიმენტზე მაგას ვერ ვიტყვით, მაგრამ ნებითი ალგორითმსაც იგივე პრობლემაა, აუცილებლად. იმიტომ ერთ და იგივე ზობას ვნახავ პრინციპში, უბრალოდ ნებითი ალგორითმის შიგნით აი ენჯო მაგრამ ძალიან პოლიტიკური პარტიული მიზანი თუ არა აქ ადამიანს პრინციპში აქ შეუძლია თავის ინტერესი ძალიან პირდაპირ იპოვოს და ნებით ალგორითმში და უნდა გარისკოს. ხო, მაგრამ თუ გარისკა უნდა იპოვოს და უფრო მეტი მე რა მგონია, იცი? გარკვეულწილად პარტიული ინტერესი რა, პარტია ხალხი არის და იქ ახლა ხალხი ხო ჭკვიანია. პარტიის წევრები აუცილებლად ნელ-ნელა მიხვდებიან, რომ რაზედაც მე და შენ საუბრობთ, არის გარდაუვალი. და რაც მალე მიხვდებიან, ვინც მალე მიხვდება. მის მით ადრე იქნება. მოდი შევხედოთ, ზურა ჯაფარიძემაც კი. ხო. ანუ ორე ზურასთან. არა, ის არ მეყურებია, მაგრამ რეალოდ ხო პრაიმერი მაგალითად ზურასაც არ ჩაუტარები. ეგ ეხა შეიძლება ბევრი მიზეზის გამო იყოს, თუნდაც ყოველთვის გამოსწრება მიზეზი. არა, თუნდაც ისეთი რაღაცის როგორიც არის რამდენად კარგი ორგანიზების უნარი ქონდა იქ უცებ იმ ჯგუფს რომ ეს გაიკეთებინა. მაგრამ ერთი წავით, მაგალითად ზურა იყო ჩემთან და უყურე რა. მე მგონია რომ ძალიან საინტერესო რაღაც ისე შეთხოვით ისე გამოვიდა მე შეთხოვით რა გულში კი ეგრე მინდოდა, მაგრამ ეხა სტუმრად მოვიყვანე და თან დიდი ხანია არ მისაუბრია და უცებ ის იმაზე მერიდებოდა რომ ეხა თან უნდა მეკითხა მისი აზრები რაღაცები, მაგრამ თან მინდოდა რომ ნებით ალგორითმზეც ბევრი გვესაუბრა და ისე გამოვიდა რაღაც ისიც ხო გულიანი ადამიანი რაღაცა მიდგომა და თქვა გულით მიმიხვდა რა მინდოდა და ისიც გამომყარა და მთელი საუბარი იყო ნებით ალგორითმზე ან ჩამეძია კითხვაზე ოღონ სკეპტიკურად კი არა ცნობის მოყვარა ძალიან ჯანსაღი მაგრამ მომეწონა ის საუბარი და კარგად მოყოლილი იქნა რავი შეიძლება სიტყვაზე მას ანუ როგორც მას ისევე სხვა მაგრამ აი ძალიან დიდი წარმატება თუ არ უჭირავს ხელში იმ პატარა ელიტარული ჯგუფების გარდა ყოველას ქვემოთ მათ შორის იმ პარტიებში ვე მათვე ჭირდება მალევე უნდა მიხვდნენ რომ აქ უნდა მოხვდნენ კი კი მაგრამ ნახე როგორ რაღაცა არის მანდ მე ანუ როგორ გითხრა ანუ არის მოგეთ მათვე ინტერესებშია მაგრამ ვერ ხვდებიან მე მგონი ან ვერ ხვდებიან, ან ეშინიათ, ან არ ვიცი რა, მოკლედ რეალურად ეს ითხოვს მათგან თამაში წესების სვლას. და მე ამ შეცვლილ თამაში წესებს ჯერ ერთი ინსტიტუტურად ეგ არის, ჩვენ გონება არის მიჩეული, რაზეც ანუ ეკონომია აქვს, ანუ შენ თუ რაღაც ახალს აკეთებ, შენი ტვინი მეტ ენერგიას ხარჯავს და შენი ტვინი მიმართულია იმაზე, რომ ნაკლები ენერგია დახარჯოს. ეს უბრალოდ ჩვენ შეჭადე კოდირებული ამიტომ ევოლუციას გაუძლებთ. მაგრამ ამას ეს ნეგატიური ისა აქვს, რომ გაურბიხარ ხოლმე რაღაც ახალის სწავლას მით უფრო რომელიც შენ გამოცდილებას ეწინააღმდეგება და შენ გადაწყობას ითხოვს. ეს პირველი და ბუნებრივი ინსტინქტია. მეორეა რომ მაგაზე კომენტარს ვიტყვი, რომ ამას წინათ კარგად მოусვირო ვიღაცა თქო, რომ ყოველთვის მთელი ადამიანის შიგნით და კაცობრიობაში ბრძოლა არის სიკეთესა და აქეთ ველოდი კლასიკურად სიბოროტეს და სიკეთესა და სიმარტივეს შორისო. და დავფიქრდი რომ ხშირად ანუ დავშოთ ტყუილი მარტივი გზა არის და შენ უბრალოდ ბოდიში სიკეთე კი არა სწორსა და მარტივს შორისო რა ბაპატე სიკეთე რა შეშო სწორსა და მარტივს შორისო და სწორსა და რთულს შორისოს ნაცვლად ეს სწორსა და არასწორს შორის ნაცვლად სწორსა და მარტივს შორისო
დამანახა ბევრი რამე, გაგზელე, იგივე თქვი შენ. ეგ არის, ხო, ხო, და ამიტომ ეს ერთი ეს ბუნებრივი ინსტინქტია, რაც უბრალოდ კოდირებულია ჩვენში. რომ მარტივი იყოს და არასწორი. ხო, მარტივი უფრო ლამაზ ისეთი კარგი რაღაცა ეს არის იოლი. ხო, აა, მაპარდი, ზუსტად იგივე შემისწორა, იმან ვასილს მოუყევი ეგ და მითხრა რომ სიტყვა მარტივი არ გამოხატავსო და იოლი იხმარებ და ეხა შენც იგივე შემისწორა. იოლსა სწორსა და იოლს შორის. სწორსა და იოლს შორის. იმიტომ რომ მარტივი არის სწორედ დაკრისტალებული სწორი. ხო, ბაბა, ბაბატია, არ უნდა მეხმარო მარტივი. სწორსა და იოლს შორის. ხო, და ამ სიოლეზე მიდრეკილია ეს ბუნებრივია და მეორე არის რომ ის თან ენერგია უნდა ხარჯო. თან კაცმა არის ის შეიძლება ის პოზიცია ვეღარ შეინარჩუნო რომელიც ახლა გაქვს. ხო. იმიტომ შეიძლება იქ ვიღაც ახალები გამოჩნდნენ, რომლებიც disruptions გაკეთებინე. შენზე წინ წავიდნენ და რატო? ბარა ერთ-ერთმა რეფორმებს რომ ვაკეთებით სამხედრო აკადემიაში მითხრა რომ აი ესო შენ რა წყვებიო ძალიან კარგიაო ჩვენო ხვდებიო რომ მართლა აი გემი რაღაც მთელი ის ქონდა რომ გემი იძირება და უნდა რაღაცა აკადემია როგორც გემი და მეო რაო მეო მე თუ აქ დავკარგი ჩემი სტატუსი თუ დავკარგია ჩემი მდგომარეობა მე რაში მაინტერესებს შენი გემი სად იქნება ნუ რავი იმიტომ რომ შვილი ყავს და მომავალია და რავი რავი ცოტა ხანში შენი ვერ ცხოვრე და თუნდაც იცი რატო გინდა არ გინდა ეს ტალღა მოვა და მას მოუწევს ან აქედან სრულად გარეთ ამას არავინ არ აღიარებს ხოლმე სანამ გელეოტინა არ გება ხო სანამ გელეოტინას არ დაინახავ ხოლმე იქამდე არ იმეშვებიან და სწორედ ეხლა არის ეგეთი რაღაც პიდაპი შემიძლია ვთქვა რომ ეხლა არის ბოლო შანსი ერთ-ერთი ბოლო შანსია მოვახდინოთ ისეთი სისტემის შექმნა ანუ ისეთი კონსტიტუციის შექმნა რომელიც საშუალებას არ მისცემს როცა აი ეს ხელისუფლება დაემხობა შეიძლება თუ რაღაც მოვა მოვიდეს რაღაც ახალი ძალა, რომელიც ძალაუფლებას სულად აიღებს. ხო, ხალხმა ნებითი ალგორითმი უნდა იყოს და მერე ყველა წესებს შექმნის ეს ალგორითმი რა. კი და მან და არის პრობლემა ეგეთი, რომ ჩვენ პრობლემა გვაქვს ესეთი, რომ ყოველთვის აი ეს ძალაუფლების გადანაწილების მოდელი კონსტიტუცია რო ქვია, წერენ ხოლმე გამარჯვებულები და ბუნებრივია მეც გამარჯვებული ვიყო, ისე დავწერ როგორც მე მგონია. და დამარცხებულს ნაკლებად გავითვალისწინებ. ხო, სრულიად ლოგიკურია, გამარჯობა ხო რეპუტაციო უნდობას გულისხმობს არა და ამიტომ ვამფრო შენ დობა არ აქვს რატო გაგითვალისწინო. ამიტომ სანამ მოვალთ იქამდე უნდა დაწერო, ხვდები, ანუ სანამ ახალი მოვლენ, უნდა იყოს ეს კონსენსუსი მიღწეული, თორე ჩვენ მივიღებთ კიდევ ერთ აწმიან ციკლს. ახალი მოვლა კი არა, ნებითი უნდა მოვიდეს და გამოვა რა. მოკლედ მაყურებელს ვთხოვრო. დაი გაპატიე. განთავება. დღეს მაინც რეალურად ესე გამოვიდა რომ ეს ويكენდი მიუძღვენით იმას რომ მომეყოლა რა მე ნელ-ნელა რა არის ეს ნებითი ალგორითმი აწე რომ კითხავენ ამ ويكენდიზეა როგორც მინიმუმ დავამონტაჟებ ისეთ ვიდეოს რომ თავიდან ბოლომდე რო უყურებ კარგად გახდება ნათელი რაზე ვიდი საუბარი და რა ჩელენჯებია და მოკლედ ადამიანებს ვთხოვდი რომ მოსულიყვნენ აქ ფურცელზე დაეფიქსირებინათ მოსვლის აქტით რომ აი მოვედი და მე მჯერა რომ ამ ალგორითმს შანსი აქვს. ეგერ თურმე ჩალენჯი ხაში იმდენი ადამიანია, რომელსაც უკვე იმდენად ჯერა რომ პრაქტიკულ ექსპერიმენტშიც არის. მან ვიმეორებ შეავნებით თუ მექნება შესაძლებლობა და მოიცემ შესაძლებლობას ჩამოვა და პატარა ჩემებურ იქიდან წაყვანილ პოდკასტებს გავაკეთებ რა და ხალხს ნახავ როგორ ყაფილები არიან, მაგრამ აქ ხალხს საქართველოსივე აქვს თბილისში ყოველ შემთხვევაში შესაძლებლობა რომ იმპულსი მოგცენ რა მეც შენს ჩვენერ ადამიანებს რომ აი ეს პასუხი რომ ხალხი ვერ გაიგებს გადაილახოს რა ყველაზე მეტად ტვინში რაც აი წინააღმდეგობა იმიტომ რომ მეც და შენს ხო გჭირდება რწმენა რა და მაყურებელს ალბათ აქვს გასაზრებელი რომ ეს რწმენა ერთგვარად მარტო ერთი ადამიანის არ არის მის რწმენას ამყარებს სხვა ადამიანების რწმენას. ერთი ადამიანისგან, ხუთი ადამიანისგან, 100-ისგან იმ რწმენის მოპოვება, რომ 3 მილიონს გამოვა, მოკლედ ყველა ერთად უნდა დავიჯერეთ, რომ ნება ჩვენია. თუ დავიჯერებთ ის პროექტის გამო, ეს პროექტი იქ რანერი ხარვეზეც არ უნდა იყოს, აქ რა იცი რა მაგარი რამები თხრა იმ აქ ხარვეზე. ერთი სტუმარი ყავდა დეა კოლბაია და ისე ამბობს ეს რაღაცას, რომ შენო როგორ რაღაცას ამბობი, იციო? რაც ორგანიზმიო, რომელიც თვით რეგენერირებადიაო, აუცილებლად დაუშვებ შეცდომებს და რაღაც და ჩამოხელს მოიტეხავსო, მაგრამ რეგენერირებას მოახდენს ავტომატურად რა. აი ეგ არის იქ რასაც თქვენ ნაკეთებთ ეგეც.
ეულციეს. კაია. მოგე შეხოგ ჯერა რო გამოვა. კი, ყველა ვარიანტი გამოვა. ისე რამდენ ადამიანს იცნობ, ვისაც ჯერა რო გამოვა, ისე საშუალოდ. სიმართლე არ დამეთვლია და მეცაც გეტყვი, მე იმდენად 57-ს თუ 2000-ს. არა, ვისაც ესე ლაპარაკის დონეზე ჯერა 50-ზე მეტი მე მგონი არა. არ იქნება, ხო? 10 იქნება? 10 როგორ არის? 50-ამდე იქნება. 50-ამდე იქნება. საქმე რა არის, რომ მან კიდე სხვა რაღაცა, მე სექტას ხო არ ვაკეთებ, ჯერა არ ჯერაზე რო იყოს, ნახე. ის არის რა ქვია, სუეს მაგალითი მომყავდა ხოლმე ტექნოლოგიების იმაზე, iPhone-ი როგორ მუშაობს, მისი მომხმარებლების 1%-მაც კი არის. მაგრამ iPhone-მა მოახდინა სოციო ესეთი კულტურულ ეკონომიკურ ყველა მიმართულებით ცვლილებები რა. უბრალოდ ის გაჩნდა. ამიტომ სუ არ არის საჭირო ჯეფერსონივით კარგად ესმოდეთ აიმათ ვინც აირჩია და ვინც აირჩიეს წალენჯი ხაში ეს ყველაფერი. იმან იცის რომ მარტივი რაღაცა უნდა იცოდეს რა. აი ეს ჩემი სოფელი ხო იცის თავისუფალი რაც არის. რა ტერიტორია აქვს, რა მიწა აქვს, რა ისა აქვს, ხო იცის რა პრობლემა აქვს, ხო იცის რა აწუხებს თვითონ. იცის რომ ეხა ვიღაც აირჩიეს ვინც ამაზე 24/7-ზე უნდა იფიქროს. ამ კაცს ამათ მერე ის კაცი მერი რო ქვია უგდებს ყურს. და თუ რაღაცა პრობლემა ამას ამათი მეშვეობით იმას უნდა გაუხუროს რა და რა ბევრს უნდა ამას უნდა რა ჯეფერსონობა ამას უნდა მე ხომ ძალიან მარტივია ამიტომ სუ არ ჭირდება აი ამ როგორ მივედი მე იმაზე ამ იდეამდე მაგისტრად არ ჭირდებათ რა ანუ ეგ ჩემი პრობლემა არის და თუ რაღაცა კიდე როგორ ვაკურდები მე რო შეცდომა ვიპოვო იქ რო ხარვეზე იყო ეგ ჩემი პრობლემა იმას საერთოდ არ აინტერესებს ის როგორც აპდეითები როგორ ჩდება ხოლმე არავის არ გვაინტერესებს და ცუდი თუ იქნება ამას გადააგდო და მეორეს აიღებ რა ასეთი არის ასეთი იქნება ის პროცესი რომელიც თქვენ წარმოიდგინეთ და ჩვენ აქედან ხო და ბევრი უნდა იყოს ეგეთი ნახე რომ მე მქონდა საშუალება რომ თუ ამან გაასხა ასე ვთქვათ იქით გადმოვიდეს მეტია ხო რა თქმა უნდა ეგ ეხლა უნდა მეკითხა ის ხო რა თქმა უნდა მეტი არც ვინმესთან ქონდა ცდელობა ახლოს მაინც რომ მივიდა კიდე რომ რუსთავთან იყო მაგალითად რუსთავიდან გირჩის ჯგუფს ქონდა იქ ოპოზიციური ჯგუფები შეკრებეს და ნუ უკეთ იყო მარტვილი და ინტერესი და ეხლა არის ფიქრი რომ თქვა გაკეთდეს აი ჩვენი ქსელი ვინც რაც გვაქვს იმ ქსელში გაკეთდეს ესეთივე არჩევნები ანუ არა მერთან არა მთლიან საზოგადოებრივ საწყისებზე. რეალურად რა არის? ანუ ძალოუფლება თუ ძალო ანუ კონსოლიდირებული თვითორგანიზებული ადამიანებს უსმენენ. და შეიძლება სულაც არ მოსწონდეს, მაგრამ უსმენენ. ეხლა ჩვენ უბრალოდ იარაღს ვაძლევთ, როგორ მოусმინონ ადგილზე ადამიანებს ადგილობრივმა მთავრობამ. მე შეიძლება სხვა იმა და პლუს ეს კიდე ინსტრუმენტი იგივე ეს ანტი რუსული პროპაგანდისტვის. ეს სამწოები და ეს არჩევით ისინი თუ გაჩნდა რაღაცები ხო გითხარი შეიძლება ერთმანეთი არ უყარეთ მაგრამ ის რომ ითვალისწინებ და ერთმანეთს ხვდები და თვალებში უყურებთ რაღაცებს აღარ უკაძროთ ქობულეთში ქობულეთელმა კი არ დაარბიეს ეს ახალგაზრდები რომლებიც აპროტესტებდნენ ამოფისების გახსნას სხვა რაიონებიდან ჩაიყვანეს იმიტომ რომ ის ადგილობრივი ამას ხელს არ გამოკიდებდნენ იმიტომ რომ იმასთან ერთად მოიცხოვროს და ეხლა სწორედ ნახე როგორ რაღაცა ეს ბორდები თუ გაჩნდა, საბჭოები თუ გაჩნდა. იმან იცის რომ არა ძმაო, კი შენ ხეგზე კიდია რომ ჩამოდიხარ რომელიღაც აღმოსავლეთ რეგიონიდან, ჩემ იმიტომ რომ მე წახვალ და ამას ვეღარ დახო, მაგრამ მე არ მინდა რა რომ ეს ამათთან მე ვეღარ შეხვედა თვალებში. აი ეს არის რა, ესე ვითარდება. მიხოდი იმისა რომ ერთმანეთი პოზიციები რადიკალურად განსხვავებული. უბრალოდ რაღაცებს ქალაქში ვარ და რაღაცებს ვერ ვიკადრებ რა. აი ეს არის შეიძლება პოლიციის გარეშე დარაგულებას რო ეძახი რა. ეგ მომენტია. ნებით კანონს, ნებით რეგულაციას. კი. თვით რეგულაციო, თვით განვითარება, თვით რეგულაციური ორგანიზმებს ვქმნით, ახლა ჩვენ ამაზეა ლაპარაკი რა. შენ იმ კუთხიდან, თქვა, ვიღაცა სხვა კუთხიდან, რაც შეიძლება ბევრი უნდა გაჩნდეს. ესეთი ბევრი კლუბი უნდა გაჩნდეს უბრალოდ. სხვანაირად უბრალოდ საზოგადოება არ არსებობს. სხვა შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ბელადი და მასა. სუესი. ხო, ნუ არა, უბრალოდ ეგ არის, ეგ ალტერნატივა. აი, რას ვიძახი, იცი? სინამდვილეში ეგ არჩევანი ჩვენი გაკეთებული არ არის, რომ ეგ ეგრეა. ჩვენ გონია, რომ ჩვენ ხალხს გვიყვარს ლიდერები და რაღაცები, მაგრამ ეგ არ არის სინამდვილეში. უბრალოდ სხვა არც არაფერი ვიცოდით და არც არაფერი უნახებიათ. თავი მადლობა, რომ მოხვედი და იქ წარმატებებს გისურვებ და რომ პირველივე შესაძლებლობაზე როცა დამიძახებთ ჩამოდიოარ იქ ანუ მე შეგახსენებ მაგრამ შენ არ დაგავიწყდეს არა არა მე არა მოწყვი ანუ აჰა ამდენი ხანი ამას უძღვნი რა თათაურობა დიდი მადლობა
მადლობა. მოკლედ ნებით ალგორითმში ვართ ერთად. ძალიან ნებით ძალიან ჯიხის ალგორითმის გამო. დიდი მადლობა.